სახელმწიფო ჰიმნის ფონზე აღმართულ ამ დროშებს სიმბოლური დატვირთვა აქვს. დღეს საქართველო ეროვნული დროშის დღეს აღნიშნავს. თავდაცვის სამინისტროს ტერიტორიაზე ქვეყნის ერთ-ერთი უმთავრესი სიმბოლოსადმი პატივისცემის ნიშნად. თავდაცვის ძალების მეოთხე ქვეითი ბრიგადის სამხედროებმა დროშა საზეიმოდ აღმართეს. ეროვნულ სიმბოლოსთან ერთად სამხედროებმა პატივი ქვეყნისთვის დაღუპულ გმირებსაც მიაგეს. სახელმწიფო დროშა არის სიმბოლო ჩვენი სახელმწიფოებრივი ერთიანობის და განასახიერებს ქვეყნის კულტურას, ისტორიას და მომავლისკენ წინსვლას. ასევე დროშის აღმართვით ჩვენ პატიოს მივაგებთ ჩვენ დაღუპულ გმირებს, რომლებმაც თავის სიცოცხლეს შესწირეს ჩვენი ქვეყნის ერთიანობას და დამოუკიდებლობას. სრულიად საქართველოს თავდაცვის ძალებს მიულოცავთ დღევანდელ დღეს. სახელმწიფო დროშის დღეს შინაგან საქმეთა სამინისტროც აღნიშნავს. ქვეყნის ერთ-ერთი მთავარი ეროვნული სიმბოლო უწყების სხვადასხვა დანაყოფში საზეიმოდ აღიმართა. სახელმწიფო დროშის დღესთან დაკავშირებით საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის ისტორიული დროშა განთავსდა საგარეო საქმეთა სამინისტროში. ორიგინალს საგარეო უწყებამ საბერძნეთში მცხოვრები წარმოშობით ვენეციელი დიდებულების შთამომავლის ევგენი დალეჯიოს ოჯახში მიაკვლია. დროშა ქართულ მხარეს ოფიციალურად გადაეცა. ისტორიული ექსპონატი სადემონსტრაციო სადგამით სამინისტროს ცენტრალურ დარბაზში განთავსდა. ეს არის საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის დროშა, უნიკალური ექსპონატი, რომელიც თავის ადგილს დაიკავებს საქართველოს დიპლომატიის მუზეუმში. მივაკვლიეთ ამ ოჯახს, მივაკვლიეთ მის არქივს და მინისტრის დავალებით მეც გახდით ათენში მივლინებული და ამ მივლინების შედეგად ჩამოვიტანეთ ევგენი დალეჯიოს არქივში, არქივი, რომელიც შედგება უნიკალური მასალების